მშვიდობის, მოგესალმებით ყველაზე სანდო და რეიტინგული ღია ეთერიდან. მე ვარ ჟურნალისტი ირაკლი ჩიხლაძე და მთავარ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად შევაჯამებ. შორნახვიჩია, კეთი ფარცხალაძე, ცოტნე გოგეჭკორი. საინტერესო სტუმრები გავალდებათ დღევანდელ გადაცემაში. მოვიდეთ ტრადიციულად მოკლედ მიმოვიხილოთ დღის მნიშვნელოვანი ამბები. პირველი ალბათ ბუნებრივია უნდა დავიწყოთ ჟურნალისტის კვლევის მცდელობის საქმით, რაზეც მიმდინარეობს გამოძიება, ჩვენთვის ცნობილი არის ის რაც თქვა რამდენიმე დღის წინ ნიკა გვარამიამ, შემდეგ სუსის მხრიდან გავრცელდა განცხადება, კონკრეტული სახელი და გვარი არ წერია, ვის წინააღმდეგ იყო ეს დაგეგმილი, თუმცა როგორც დღეს ჩვენთვის არის უკვე ცნობილი, იგივე ნიკა გვარამიას მხრიდან თუნდაც იგულისხმება გიორგი გაბუნი. ამ მიმართულებით გამოძიება დაწყებულია, თავად გვარამია დაიბარეს საგამოს სუსში გამოკითხვას, თუმცა მან განაცხადა, რომ მოსამართლის წინაშე მივა და გასცემს ყველა კითხვას პასუხს. ასევე დღის ბოლოს გახდა ცნობილი, რომ სუსში გამოკითხვაზე დაბარებულია გიორგი გაბუნიაც, სავარაუდოდ როგორც ჟურნალისტი ამბობს, ისიც მოსამართლის წინაშე გამოიკითხება, როგორც თავად თქვა ცოტა ხნის წინ, უნდა გაიაროს თავის იურისტებთან კონსულტაცია. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოში უმძიმეს დანაშაულის დეტალებს იკვლევენ და უფრო მეტი დეტალი გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი. რამზან კადიროვი ისევ იმუქრება, რა რეაქცია უნდა ჰქონდეს სახელმწიფოს და მოქალაქეების დაცვა, ეს არის ხელისუფლებისთვის უმთავრესი ამოცანა. დღეს ამაზე კეთდებოდა მთელი დღის განმავლობაში განცხადებები, თუმცა ოპოზიცია დღესაც ამბობდა, რომ უფრო თამამი განცხადებები უნდა გააკეთოს სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლებმა. ერთი რამ ვიცით, რომ გამოძიება გრძელდება და ცოტა მოგვიანებით ალბათ მას შემდეგ, რაც მეტი დეტალი იქნება საჯაროებისთვის მზად და არ შეუშლის გამოძიებას ხელს, საზოგადოება გავიგებთ უფრო მეტს. ერთ-ერთი მთავარი ამ ამბავში არის ის, რომ ჟურნალისტი არის უნებელი და მისი ცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება და ეს არის ყველაზე კარგი ამბავი თელს ამ ისტორიაში, რაც ამ დღეების განმავლობაში ჩვენ გვესმის და მნიშვნელოვანი, რაც მთავარია ჩვენი ქვეყნისთვის და ყველასთვის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ამ კვირას არის აქტუალური და სავარაუდოდ იქნება კიდევ მომდევნო კვირების განმავლობაში, ეს არის არჩევნებისთვის მზადება. ბოლო დღეებში გახდა აქტუალური თემა, საუბარი იმაზე, რომ შესაძლოა თუ არა პანდემიამ ხელი შეუშალოს არჩევნების ოქტომბრის ბოლოს 31 ოქტომბერს ჩატარებას, თუმცა ხელისუფლება იმედოვნებს, რომ არ გახდება საჭირო საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და კონსტიტუციით განსაზღვრულ დროს 31 ოქტომბრის ბოლოს შაბათს გაიმართება არჩევნები და რადგან არჩევნებზე ვლაპარაკობთ, ამ კვირას კიდევ ის არის მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით, რომ დასრულდა საკონსტიტუციო ცვლილებებზე საყოველთაო სახალხო განხილვა და პარლამენტში გადავიდა უკვე პროცესი. მმართველი გუნდი იმედოვნებს ამ შემთხვევაშიც, რომ ამას ექნება მხარდაჭერა მიუხედავად ოპოზიციის ბოიკოტისა. და პოლიტიკური ბატალიების ფონზე ცხადია არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კორონავირუსი არსად არ წასულა და უნდა ვიყოთ ფრთხილად და იმედია ვირუსი არ შეუშლის ხელს პოლიტიკურ პროცესებს და მით უმეტეს არჩევნებს. ეხლა ტურისტული სეზონი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, 2 დღის წინ გაიხსნა შიდა ტურიზმი, ძალიან საფრთხილო საკითხია, რომ არ მისცეს ბიძგი კვლავ ეპიდემიის გაღვივებას, განვითარებას და მეორეს მხრივ ტურიზმის აქტიური სეზონი წარმატებით გავლა ამ სეზონის არის ძალიან საჭირო, მნიშვნელოვანი ეკონომიკისთვის, რომელიც დღეს კრიზისშია. და ადამიანებისთვის. ბუნებრივია, რამდენად ვართ მზად ტურიზმისთვის, რა მოლოდინებია, ამ ყველაფერზე დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აჭარის მთავრობის ხელმძღვანელთან თორნიკე რიჟვაძესთან. პირველ ბლოკში საკმაოდ საინტერესო სტუმარი ყავს, არა მხოლოდ ტურიზმზე და არჩევნებზე თბილისეც ვისაუბრებთ, ანონსი ვნახოთ და ანონსის შემდეგ დაგიბრუნდებით. მზადება 2020 წლის არჩევნებისთვის ეპიდემიის და ტრადიციული პოლიტიკური დაპირისპირების ფონზე. სუსის მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია, საარჩევნო სისტემაზე შეთანხმება, ოლქების განაწილება თუ არჩევნების თარიღი, ოპონენტების სადაო თემების ჩამონათვალი, საარჩევნო ტემპერატურის მატების პარალელურად იზრდება, რა გეგმები აქვს მმართველ პარტიას და როგორც ცდილობს საკუთარი პოლიტიკური მიზნების მიღწევას ოპოზიცია, პოლიტიკური თემებით და დედაქალაქის პრობლემებით. ქართული ოცნების გენერალური მდივანი და თბილისის მერი კახა კალაძე ღია ეთერში. რთული წერტილი ტურიზმისთვის, როგორ ხდება COVID-19-ის გამოწვევას ქვეყნის ყველაზე მოთხოვნადი ტურისტული მიმართულება, აჭარა. შიდა ტურიზმის გახსნის შემდეგ გააქტიურებული ბიზნესი და დამსვენებლები. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მეთაური თორნიკე რიჟვაძე ღია ეთერში.
რამდენიმე წუთში შემოგვიერთება კახა კალაძე პირდაპირ ეთერში და ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. როგორც უკვე გითხარით, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი გვემზადება სტუდიაში შემოსასვლელად. მანამდე ტრადიციულად უნდა გავაცნოთ ინტერაქტივი უსაფრთხოების სამსახურს, რომ არ აღეკვეთა სავარაუდო მკვლელობა. გამოიყენებდა თუ არა ამას ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციისთვის. დიახ არა, ასეთია კითხვა და პასუხი. ტელეფონის ნომერი მითითებულია ეკრანზე. ზარი ფასიანია და ტრადიციულად ძალიან მოკლედ რა თემები გვაინტერესებს გაცემის პირველი ნაწილის სტუმართან. თბილისის მერთან პირველ რიგში გვაინტერესებს ყველა სავარაუდოდ გზების რეაბილიტაციის საკითხი. ვაკე და გლდანი განვიხილავთ ამ თემებს და უფრო მეტ ზუსტ ინფორმაციას, როდის დასრულდება საბოლოოდ სარეაბილიტაციო სამუშაოები, მოვისმენთ თბილისის მერისგან, ასევე 20 ივნისს არის დაგეგმილი აქცია და ამასთან დაკავშირებითაც მისი პოზიცია საინტერესო იქნება. ბევრი კითხვა, როგორც პოლიტიკური, ასევე უშუალოდ თბილისთან დაკავშირებული, მათ შორის მოახლოებული არჩევნები. ხანძარი ბაზრობაზე და დაზარალებულების ბედი არის საინტერესო და ამ თემაზე დავსვათ. ძალიან ბევრი თემა გვაქვს, რომელსაც ჩვენ ახლა გავივლით უკვე ბატონ კახა კალაძესთან, რომელიც შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში. გამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამოშობის. ხშირად ყოფილხართ ღია ეთერის სტუმარი, მაგრამ პირველად ხართ სტუდიაში. ხო, აქტიური იყო დღევანდელი დღე თქვენთვის ტრადიციულად, ჩვენ სოციალურ ქსელს ვადევნებდით თვალსაჩინო იყო მთავრობის ხდომა, ბევრი საკითხები განვიხილეთ, რაზე ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, მივყვეთ ამ საკითხებს და დეტალურად განვიხილოთ, თუმცა დავიწყოთ სამწუხარო თემით, ეს უკავშირდება იმ გამოძიებას, რომელსაც სუსია წარმოებს და ეხება ჟურნალისტის შესაძლო მკვლელობის საქმეს. პირდაპირ კითხავთ, რა საფრთხე აიცილა ქვეყანამ თავიდან? პირველ რიგში მოგესალმებით, მინდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება ამ კონკრეტულ საქმეს, მე მინდა ვისარგებლო თქვენი ტელევიზიით და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, თითოეულ თანამშრომელს, ადამიანებმა, რომლებმაც ფაქტიურად შეძლეს მძიმე დანაშაულის აღკვეთა. ჩვენთვის, ჩემი თანაგუნდელებისთვის ყველაზე მთავარი ღირებულება ეს არის ადამიანი და ადამიანის სიცოცხლე. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკურ კუთვნილებას, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვის რა შეხედულებები აქვს, რა სარწმუნოებისა, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ შესაბამისმა სამსახურებმა იმუშავეს ეფექტურად და თავიდან აარიდეს ქვეყანა ძალიან დიდ უბედურებას. ჩვენ გვაქვს ინტერაქტივის კითხვა, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და კითხავთ. უსაფრთხოების სამსახურს რომ არ აღეკვეთა ეს მძიმე ამბავი, ხო? და დასრულებულიყო სხვა შედეგით. ამას გამოიყენებდა თუ არა იგივე ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციისთვის. როგორ უყურებთ თვითონ ამ პროცესს ახლა ხედავთ? იცი რა, ეს ბევრი ბრალდებები ისმის ისევ ძალიან ცუდი განცხადებები იკეთება ამასთან დაკავშირებით. ჯერ თავიდანვე პირველი ბრიფინგი, რომელიც იქნა გაკეთებული და თუ რა ტექსტი იქნა გაჟღერებული, ძალიან ბევრ კითხვებს აჩენს. შესაბამისად, ჩემთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს მკვლელობა, რაც იყო დაგეგმილი, როგორც საუბრობენ და თუმცა გამოძიება მიმდინარეობს და კიდევ უფრო დეტალი ცოტა მოგვიანებით გახდება ცნობილი, აღიკვეთა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და როდესაც ისმის ასეთ საქმეზე სიტყვა მაგრამ და შემდეგ შედიან უკვე მსჯელობებში, განხილვებში, ბრალდებები, ეს კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაიცვა ჩვენი ქვეყნის მოქალაქე და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მათ. 20 ივნისს დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით კითხავთ, იგეგმება 20 ივნისს რუსთაველზე აქცია და მათმა ორგანიზატორებმა მიმართეს თბილისის მერიას და შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ 20-ში 5 საათიდან უსაფრთხოებისთვის ჩაიკეტოს რუსთაველი. აპირებთ ამ მათი თხოვნის შესრულებას, ან და აქვე მინდა დავაზუსტო, გავრცელდა დღეს ცნობები, ინფორმაცია, თითქოს ქართული ოცნება აპირებდა კონტრაქციის შეკრებას. ხო, სხვათაშორის მეც დამისვეს ეს შეკითხვა, ცოტა გაკვირვებული დავრჩი, მოდი ისე მაგ შეკითხვით დავიწყებ. ეს არის სრული ტყუილი, არასწორი ინფორმაცია და მინდა საზოგადოება არ შეიყვანონ შეცდომაში. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო არანაირი კონტრაქციას არ აპირებს, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ამას. რაც შეეხება 20 ივნისის აქციას, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს სრული უფლება აქვთ და შესაძლებლობა გამოხატონ თავიანთი მოსაზრებები ამა თუ იმ საკითხზე. დღეს ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას ვერავინ და ვერაფერი ვერ შეზღუდავს. მათ ამის უფლება აქვთ და შესაბამისად ექნებათ შესაძლებლობა ჩაატარონ
აქცია. რაც შეეხება მომართვას, დედაქალაქის მერი არ არის ის უწყება, რომელიც კანონის შესაბამისად გასცემს უფლებას ან შეზღუდავს კონკრეტულ აქციას. ჩვენ მაგის უფლება არ აქვს. ჩვენ მივიღეთ ეს სნობის სახით და ჩვენი მხრიდან რაც იქნება გასაკეთებელი, იქნება მხოლოდ და მხოლოდ ხელშეწყობა. არანაირი კონტრაქცია, არანაირი რაღაც არანაირი ამ ადამიანებს ექნებათ სრული თავისუფლება და შესაძლებლობა, რომ გამოხატონ თავიანთი მოსაზრებები და ჩაატარონ აქცია. ყველაფერს აქვს თავისი ფორმა და კანონის ფარგლებში ეს ყველაფერი შესაძლებელია. მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები ეს იქნება ჩვენი ქვეყნისთვის ერთგვარად მორიგი ტესტი დემოკრატიის და ეს მოლოდინი აქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც. და დღეს როგორი განწყობაც არ უნდა გქონდეს ოპოზიციას, ცხადია წინასაარჩევნო პროცესი და ზოგადად წინასაარჩევნო გარემოზე პასუხისმგებლობა იკისრება ხელისუფლებას. არის თუ არა ამ გამოწვევისთვის მზად მეტწილად იკისრება ხელისუფლებას? არის თუ არა მზად ქართული ოცნება ამ გამოწვევისთვის? ხო, მოდი პირველი ვთქვათ ის, რომ არჩევნები არ არის გამოწვევა. არჩევნები არის მოცემულობა და შესაბამისად, როგორც ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, ასევე პასუხისმგებლობა ეკისრება ოპოზიციას. ოპოზიციაც ხო ხელისუფლების ნაწილია. თვითონ რაც შეეხება მორიგი ტესტი, ამასაც არ ვიტყოდი ასე. ქართველმა ხალხმა 2012 წელს გააკეთა თავისი არჩევანი და ზუსტად ხალხი არის ვინც იცავს ქვეყანაში დემოკრატიას, დემოკრატიის პრინციპებს. დღეს ჩვენ რა მოცემულობა გვაქვს? გვაქვს მოცემულობა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა. ქვეყანა, სადაც ცხოვრობს თავისუფალი ადამიანები. შესაბამისად, არჩევნებს რომ დაუბრუნდეთ, ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა სუბიექტს ექნება შესაძლებლობა, რომ ჩაატარონ საარჩევნო კამპანია, გააცნონ საზოგადოებას, მოსახლეობას თავიანთი ხედვა, თავიანთი გეგმა ქვეყნის განვითარების და შემდეგ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა 2020 წლის ოქტომბერში მიიღებს გადაწყვეტილებას თუ რომელ პოლიტიკურ გუნდს ანდოს სამომავლოდ ქვეყნის ბედი. პოლიტიკურ ოპონენტებზე მინდა გკითხოთ, ცდილობს ოპოზიცია მაჟორიტარების ჩამოყალიბებას. თქვენთვის რომელი ოპოზიციური პარტია ძალა არის ყველაზე ანგარიშგასაწევი თუ გამოყოფთ? ჩვენთვის, ესე იგი, პირველი და მნიშვნელოვანი არის ქვეყნის მოსახლეობა, საზოგადოება, რომელსაც ძალიან დიდ ანგარიშს უწევთ და გეგმავთ ზოგადად წარუდგინოთ მოსახლეობას ის გეგმა, ის ხედვა, თუ რის გაკეთებას ვაპირებთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, ყველას ექნება შესაძლებლობა იმუშაოს ამორჩეველთან, გააკეთოს შეხვედრები, იმედია ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამის შესაძლებლობას მოგცემს პარტიებს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, ჩვენ ყველასთან პატივისცემით ვართ განწყობილი, მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ამოსავალი წერტილი არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა. ვემზადებით ჩვენს როგორც ყველა პოლიტიკური პარტია საარჩევნოდ დაწყებული გვაქვს უკვე მომზადება, მუშაობა ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო სრულებები არის დაგეგმილი, რაც ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური პროცესებისთვის ეს ცვლილებები და ახალი საარჩევნო სისტემის მიღება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი და შემდეგ უკვე გადავდივართ აქტიურ საარჩევნო კამპანიაზე. შეხვედრები, როგორც ვთქვით, თუ იქნება, თუ მოგცემს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამის შესაძლებლობას, შეხვედრები, ჩვენი პროგრამის გაცნობა მოსახლეობისთვის, თუ რას გეგმავთ, რას ვაპირებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა აქვე თუ დასრულდა ან რა ეტაპზეა მმართველი გუნდის ფორმირება, მაჟორიტარების საკითხი, მათ შორის პრემიერმა თქვა, რომ ბევრი ახალი სახე იქნება, უფრო მეტს რას გვეტყვით? სიახლეები იქნება, თუმცა მე ხა გვარებზე, სახელებზე და გვარებზე ვერ ვისაუბრებ, თავშევიკავებ, იმიტომ რომ ჯერ გადაწყვეტილება არ არის მიღებული. მსჯელობა დაწყებულია სხვადასხვა მიმართულებით და როდესაც უკვე ჩვენ მივახცევთ შეთანხმებას, პოლიტიკური საბჭო იმსჯელებს
ჩამოყალიბდებით, გვეცოდინება თუ რომელ მაჟორიტარულ ოლქში ვის წარმოადგენთ, ვინ იქნება საარჩევნო სიაში. როდესაც ეს ყველაფერი პოლიტიკურ საბჭოში იქნება შეთანხმებული, დასრულებული მუშაობა, რა თქმა უნდა, თქვენი საშუალებით, მედიის საშუალებით ეს ყველაფერი ცნობილი იქნება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. რატომ გახა, როდესაც დემოკრატიის მორიგ ტექსტზე ამბობდა, საუბრობდა ცოტნე, მე მინდა ჯერ გავაგზავნო ეს მიმართულება, იმიტომ რომ 2012 წელს კი ნახა საზოგადოებამ თუ როგორ გარემოში ჩატარდა არჩევნები, ყოველი შემდეგი არჩევნები რა გარემოში ტარდებოდა, როგორ იყო საერთაშორისო დამკვირვებლების პარტნიორების შეფასებები, ხო, მაგრამ მაინც მართლ პარტიას გიწევთ ტურბულენტულ ზონაში ყოფნა მთელი ამ წლების განმავლობაში თქვენი ოპონენტებიდან გამომდინარე. ან ამ შემთხვევაში გულისხმობ ყოფილ სახელმწიფო გუნდს. აი დღესაც მაგალითად ყიცება უწევს ხელისუფლებას იმის, რომ ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით, რაც ჩანს კიდეც, იმიტომ რომ ამერიკის ელჩმა თავად თქვა, რომ ასეთი მჭიდრო და ასეთ ეტაპზე არ შედეს ყოფილა საქართველოს-ამერიკის ურთიერთობები, ხო? მაგრამ აი ნახულობთ ჩანაწერებს, ვისმენთ კონგრესმენების განცხადებებს. ანუ სულ მაინც თავის მართლების რეჟიმია. ყოველთვის ვიღაც ცდილობს საერთაშორისო ასპარეზზე დააზიანოს არა პარტიის, ქვეყნის იმიჯი. და აი ასეთ რეჟიმში გიწევთ. ეს ალბათ მაყურებლის ამორჩევლის არის დამგლები, ხო? მაგრამ მაინც უნდა აკეთოთ ჩემს მოსაზრებას ამასთან დაკავშირებით. მე დღეს სხვათა შორის დამისვეს ეს შეკითხვა ერთ-ერთი ტელევიზიიდან და გავეცი შემდეგი პასუხი, ახლა კიდევ ერთხელ გავემეორე. ესე იგი დღეს ჩვენი ოპონენტები, როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში, მთლიანად ის წლები იყო ნათელი მაგალითი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, ყველასთვის თუ როგორი არ უნდა იყოს ხელისუფლება. ამის ნათელი მაგალითი იყო წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდი. დღეს, როდესაც ისინი არიან ოპოზიციაში, არიან ჩვენი ოპონენტები, ყველას, როგორც საზღვრებს გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით აჩვენებენ იმას, თუ როგორი არ უნდა იყოს ოპოზიცია. ნუ რას ვიზავთ, დღეს ეს მოცემულობა გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე. მე დარწმუნებული ვარ, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა გააკეთებს სწორ არჩევანს. ძალიან ბევრი ადამიანი მოვა არჩევნებზე, ამის ამაში დარწმუნებული ვარ და გააკეთებს სწორ არჩევანს და ეს სწორი არჩევანი იქნება ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური განვითარება, სიმშვიდე, მშვიდობა. რა თქმა უნდა, ოპოზიცია ქვეყანაში უნდა არსებობდეს. უნდა არსებობდეს არა მარგინალური და არა რადიკალური მიმართულებით, რასაც ცდილობენ, რომ ყოველთვის ქაოსი, არეულობა, დაპირისპირება შემოიტანენ, fake news-ები, ესეც ერთ-ერთი მათი ასე ვთქვათ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იარაღია, თუმცა ჩვენც უნდა ვიყოთ აქტიურები და არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა იმისა, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. ყველა მნიშვნელოვან თემაზე მათი მცდელობა არის, რომ ყველა ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოება დამახინჯებულად, არასწორად თქვენ წარმოიდგინეთ. ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც კი მიწის განმარტებების გაკეთება, იმიტომ რომ არის მცდელობა, რომ რაღაც ინფორმაციები დაამახინჯონ. აი ელემენტარულს მოვიტან, ახლა რადგან 20 ივნისის სისტემა შევეხეთ, პარლამენტის წინ მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. აი გულწრფელად პირველად, როდესაც დაისვა ეს შეკითხვა, ვფიქრობდი, რომ არ ვიცი, ხება შეგნებულად აკეთებენ თუ არ ვიცი რა ხდება. კითხვა იყო ასეთი, ეს მიზან მიმართულად დაიწყეთ სამუშაოების გაკეთება, რომ იქ ადამიანები არ შეიკრიბოს. ნუ აი არ ვიცი, ხა რაზე უნდა ვილაპარაკოთ. და ბევრი ასეთი დასრულდება ეს ნაწილი. სამუშაოები დასრულდება ივლისის ბოლოს, აგვისტოს დასაწყისში მთლიანად იქნება დასრულებული. ნუ პრობლემები იყო ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, იმ ტემპით ვერ მიმდინარეობდა სამუშაოები, რა ტემპითაც დაგეგმილი ჰქონდა, თუმცა სამუშაოები დღეს უკვე 100% მაქსიმალური სიმძლავრეებით მიმდინარეობს და ბევრი ასეთი შემთხვევები. ეს მოცემულობა გვაქვს ჩვენ, ეს არა მარტო საქართველოშია ეს მდგომარეობა და ვითარება. ნახეთ ევროპულ ქვეყნებში, ნახეთ მსოფლიოს, ამერიკაში fake news-ები სერიოზული პრობლემა არის. კი, თავის მსოფლიოს პრობლემაა, მაგაზე ვთავაზობთ. თქვენ არა მხოლოდ თბილისმერი ხო, პარტიის გენერალური მდივანი ხართ. რამდენიმე დღის წინ, როდესაც დაგისვეს კითხვა, თუ სად იქნებით 2020-ის არჩევნებში, თქვენ თქვით რომ ხართ თბილისის მერი, ხო? მაგრამ რა ფორმით ჩაერთვებით ამ არჩევნებში, როგორც მმართველი გუნდის ხო, საუბარი იყო ირაკლი იმაზე, რომ სიაში თუ რა ნომერი ვიქნებოდი, ან თუ ვიქნებოდი საერთოდ უბრალოდ არსებული კანონმდებლობა მე არ მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვიყო პარალელურად ქალაქის მერი და პარალელურად ვიყო საპარლამენტო არჩევნების საარჩევნო სიაში. შესაბამისად, მე რა თქმა უნდა გავაგრძელებ ჩემს საქმიანობას, მე ვარ არჩეული მერი, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის, რომელიც ძალიან კარგად მაქვს გათვითცნობიერებული ჩემს თანაგუნდელებთან ერთად
და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, მუშაობთ 24 საათიან რეჟიმში, არ მომერიდება ამის თქმა და ვინმე არ იფიქროს, რომ ტრაბახობ, უბრალოდ რეალობას ვამბობ 24 საათიან რეჟიმში, რომ გამოვასწოროთ ის არსებული რეალობა, რაც გვაქვს ქალაქში. შევამსუბუქოთ ის პრობლემები, რაც 20-30 წლის განმავლობაში გროვდებოდა. უამრავი პროექტი ხორციელდება. შეიძლება ვიღაცაც უხდება გადათხრილი გზებით, შეიძლება ვიღაცაც უხდება, რომ იქ ტრანსპორტი არის მოძველებული, მაგრამ ყველაფერი ერთი ხელის მოსმით ერთდროულად ვერ კეთდება. ეს გზები კეთდება კაპიტალურად, იმიტომ რომ ხვალზე არ მოგვიწიოს ისევ ანალოგიური სამუშაოების ჩატარება. საზოგადოებრივი ტრანსპორტის სრული განახლება გვაქვს დაწყებული და ამით ტრაბახობ ხოლმე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გვეყოლება ისეთი, რომელიც შეიძლება ბევრ ევროპულ ქალაქს არ ყავდეს. ამიტომ ბევრი კარგი რაღაცა კეთდება ჩვენი ქალაქისთვის, ბევრი კარგი რაღაცა კეთდება ჩვენი ქვეყნისთვის და ამას ჭირდება რა თქმა უნდა თანმიმდევრობა და გაგრძელება. თქვენ აკეთებთ და 24 საათიანი მუშაობა, რასაც ჩვენ როცა შემოხვედით სტუდიაში, მაშინაც აღვნიშნე, ხო? უყურებთ თქვენს აქტივობას სოციალურ ქსელშიც, ლაივებს და ასე შემდეგ. არ მოგვერდებოდა იმის თქმა, თუ ამას ვერ ვნახავდით, ბუნებრივია, ხო? ეს გაძლევთ თუ არა უკვე იმაზე ფიქრის საშუალებას, ან ფიქრობთ თუ არა, რომ 2021 წლის მერის არჩევნებში თქვენ ისევ იქნებით? ხო, ჯერ ადრე ამაზე საუბარი, თუ რა იქნება ერთი წლის შემდეგ, დღეს ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ კონცენტრირებულები ვიყოთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, მთავარი არჩევნები ჩავატაროთ 7 გარემოში, როგორც საუბრის დასაწყისში ვახსენე და ვთქვი, რომ მნიშვნელოვანი არჩევნები და ჩვენ ვიღებთ, რა თქმა უნდა, ამის პასუხისმგებლობას, რომ 7 გარემოში, თანაბარ პირობებში, სადაც ყველა პოლიტიკურ პარტიას და სუბიექტს ექნება საარჩევნო კამპანიის წარმართვა. თუ რა იქნება 2021-ისთვის, ამას ძალიან ბევრი დიდი დრო გვაქვს და შესაბამისად კიდე მოგვიწევს საუბარი. თბილისზე გავაგრძელოთ ისევ შეზღუდვები, რომ მოიხსნა და დაიწყო საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა მუშაობა, ვიცით რომ კონტროლდება. რამდენად იცავენ მგზავრები წესებს, სოციალურ ქსელში სხვათა შორის რამდენიმე ფოტოც გავრცელდა, რომ ზოგ შემთხვევაში ირღვეოდა ეს წესები და თქვენს თქვით, რომ ხაზები არ ყოფნისო, ზოგ შემთხვევაში ხაზები ჭირდება. ესე იგი, ჩვენ მონიტორინგს ვაკეთებთ ყოველდღიურ რეჟიმში. ზოგადად პანდემიამდე და დღეს თუ გავაკეთებთ შედარებას, დაახლოებით 50%-ით არის მოკლებული მგზავრთა ნაკადი, როგორც მეტროში, ასევე საზოგადოებრივ ავტობუსებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში. თუმცა გამოიკვეთა რამოდენიმე მარშრუტი, რამოდენიმე ხაზი, დაახლოებით 15 გვაქვს ასეთი, სადაც შეიმჩნევა ადამიანების ავტობუსებში გადაჭარბებული რაოდენობა. ანუ ამით რის თქმა მინდა, რომ ფეხზე მდგომი ადამიანები ერთმანეთის ახლოს, ეს გარკვეულ დისკომფორტს და პრობლემას წარმოადგენს. შესაბამისად, ჩვენ დავიწყეთ ამ კონკრეტულ მარშრუტებზე დამატებითი ავტობუსების შეყვანა იმისთვის, რომ თან ეს ხდება მხოლოდ პიკის საათებში, დილის 1 საათიან შუალედში და საღამოს 1 საათიან შუალედში. ბევრს საინტერესებს ალბათ შეგიძლიათ გითხრათ, აი რა მიმართულებებს ეხება ძირითადად ეს პრობლემები და 15 ხაზი ახლა კონკრეტულად თუ რომელ უბნებს ეხება, გამიჭირდება ზეპირად ამაზე ინფორმაციის მოწოდება, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მონიტორინგი, რომ ეს ყველაფერი ავიცილოთ თავიდან. თუ სადმე რომელიმე ხაზზე ანალოგიური შეიმჩნევა, მაშინვე ხდება დამატებით ავტობუსების შეყვანა იმისთვის, რომ აი ეს უსაფრთხოების წესები, რაც არის და გაიდლაინები გაწერილი ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული, თუმცა უნდა აღვნიშნო, ადამიანები, ვინც სარგებლობს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ყველა მაქსიმალურად ცდილობს დაიცვას ის მოთხოვნები, რაც არის ჩვენი მხრიდან. ესე იგი, პირბადის გარეშე ფაქტიურად არ დაფიქსირებულა შემთხვევა, თავიდან იყო 1-2 შემთხვევა და ავტობუსი არ დაიზრა, ამის ვიდეო ამსახველი კადრებიც კი გავრცელდა სოციალურ ქსელში. კი, ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც მძღოლი, კონდუქტორი და ასევე მგზავრები ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ეკიდებიან არსებულ რეგულაციებს და მინდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ყოველდღიურად სარგებლობს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს უსაფრთხოების ზომები იყოს დაცული, დაიცვან პირველ რიგში თავისი ჯანმრთელობის უსაფრთხოება და ასევე ირგვლივმყოფი ადამიანები. ვარკეთილში მომხდარ სამწუხარო ამბავზე მინდა გკითხოთ ხანძრით დაზარალებულ მოვაჭრეებზე, როგორ აპირებთ რომ დაეხმაროთ ამ ადამიანებს, ვიცით რომ დღეს განცხადება გააკეთეთ. კი, ჩვენ მქონდა კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, პირადად ჩემი მოადგილე ილია ელოშვილი და სამგორის რაიონის გამგებელი კახა სამხარაძე ჩართულები არიან. გაიმართა შეხვედრა და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ სადაზღვევო კომპანია, სადაც ამ ფართების ძალიან დიდი ნაწილი დაზღვეული იყო, სადაზღვევო კომპანია იღებს პასუხისმგებლობას, რომ ყველას
მიყენებული ზარალი აუნაზღაუროს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამისთვის მათ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ზოგადად მინდა ყველამ კარგად გაითავისოს და იცოდეს, რომ ეს სავალდებულო დაზღვევა, მესამე პირის დაზღვევა, რომელიც არის შემოსული და ვალდებულება არის, ამ ყველაფრის დაცვა, გათვალისწინება არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ყველანაირი რისკებისგან ვიყოთ დაზღვეულები. თუ რამეში დამატებით მერიის დახმარება იქნება საჭირო, ჩვენ გამოვხატავთ მზაობას, მე საუბარი მქონდა ასევე პრემიერ-მინისტრთან ბატონ გიორგი გახარიასთან და ჩვენი მხრიდან იქნება სრული მხარდაჭერა და თანადგომა. ბატონ გახარ 5 წელი გავიდა 13 ივნისის ტრაგედიიდან. დღეს შეგიძლიათ თქვენ თამამად თქვათ, რომ თბილისი მსგავსი საფრთხისგან დაცულია. იცით რა რთულია წინასწარ ისაუბრო ბუნებრივ მესმის, მაგრამ რაღაცა მსაობა ბევრი რამ განაპირობებს იმას, ხო, რის გამოც ის ტრაგედია მივიღეთ. და პრევენციების განხორციელება რთულია, თუმცა მე გეტყვით რა სამუშაოები იქნა ჩატარებული ვერეს ხეობაში ზოგადად. პირველად გზა, რომელიც ჩაიტანა ახალდაბაში, რომელიც ფაქტურად მაქედან წამოვიდა, ხო, ეს ყველაფერი უბედურება, მეწყერი რომელიც დაიძრა. ეს ახალი თანამედროვე ევროპული სტანდარტების გზა არის გაკეთებული, სადაც ყველანაირი უსაფრთხოების ზომები არის მიღებული, ეს არის დამჭერი როგორ თქვა, კედელდამჭერი სპეციალური ის გაკეთდა, ხობეები გაკეთდა, იმისთვის რომ ჯებირები რომ რაიმე პრობლემა თუ კი წარმოიშვება, რომ შემაკავებელი იყოს ეს ყველაფერი. გარდა ამისა, საალარმე სისტემა არის დამონტაჟებული, ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მონიტორინგი, ასევე თვითონ ვერეს ხეობაში, მდინარის კალაპოტში ორი ნატენდამჭერი ღობეები არის გაკეთებული და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გვაძლევს ჩვენ იმის შესაძლებლობას, რომ ის უბედური ღმერთმა ნუქნას, ხო, ღმერთმა დაგვიფაროს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აცილებული იქნება თავიდან. ბატონ გახარ, ჩვენ შაბათს მქონდა პირდაპირ ეთერი მზივრის განახლებული პარკიდან. ძალიან შთამბეჭდავია და ემოციურიც იყო თვითონ ამ ტრანსლების ნახვა. აი ამ მართულებით ვისაუბროთ, გამწვანება, სივრცეები მოეწყო რეკრეაციული, ხო, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. როგორ გაგრძელდება თვითონ ეს პროექტი და კიდევ რა იგეგმება? ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდა, მეც არ ვიცი ბავშვებით მიხარია. ესე იგი, მე მახსოვს 2015 წლის 13 ივნისის შემდეგ თუ რა მდგომარეობაში იყო ეს კონკრეტული ტერიტორია, მზივრის ქვედანაწილი განსაკუთრებით ფაქტიურად დაჭაობებული, გაუბედურებული, ვერც კი წარმოვიდგენდი თუ ჩვენ შევძლებდით იმის მოწესრიგებას, განახლებას და დღეს არის ერთ-ერთი საუკეთესო რეკრეაციული სივრცე, სადაც ყველა თაობის ადამიანისთვის არის განკუთვნილი შესაბამისი ადგილი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ ჩამოვიდნენ, დაისვენონ, ულამაზესი სივრცე შეიქმნა. მადლობა მინდა მუნიციპალური განვითარების ფონდს გადაუხადო ამ პროექტის განხორციელებისათვის, თუმცა დაგეგმილია პროექტის მეორე ეტაპი, ეს არის იქ არსებული შენობა ნაგებობის განახლება და მედიათეკა გვაქვს დაგეგმილი, გვინდა მედიათეკის პროექტი განახორციელოთ. დიდი შენობა არ არის, თუმცა ისტორიულია და ამ პარკში ოდითგანვე არსებობდა ეს შენობა, დღეს არის გაუბედურებული და მძიმე მდგომარეობაში, მაგრამ მუნიციპალიტეტი ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ ამ შენობა ნაგებობას გავაკეთებთ და შემდეგ გადავცემთ მზივრის კაფეს, რომელიც უკვე რამოდენიმე წელია მოღვაწეობს და ძალიან ბევრ კარგ პროექტებს ახორციელებენ. პარალელურად ასევე გვინდა საფეხმავლო ხიდის პროექტის განხორციელება, რომელიც მზივრის პარკიდან მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ხიდით, ფეხით გადავიდეთ ზოოპარკის ტერიტორიაზე, რაც ძალიან ლამაზი და მაგარი პროექტი იქნება. ბატონ გახა, წინა საარჩევნოდ, როდესაც მერის არჩევნები მართავდა, როდესაც იყავით თქვენი საარჩევნო პროგრამით, მაშინ თქვით, რომ ძალიან ბევრი მწვანე გასართობის სივრცე მოეწყობა თბილისის მასშტაბით. ბევრი ასეთი სივრცე ჩვენ უკვე ვნახეთ, ხო? იგეგმება თუ არა კიდევ გაგრძელება ამ მიმართულებით მუშაობის და არის თუ არა პროექტები? კი, რა თქმა უნდა, ზოგადად გამწვანება ეს ჩემი სუსტი წერტილია და ყოველთვის ვამბობ, ჩემთვის პირადად მთავარი პრიორიტეტი არის რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე შევქმნათ ქალაქში. ჩვენ ვიცით არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა რამდენად რთულია, რამდენად მძიმეა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება ჩვენზე, ჩვენს შვილებზე, მომავალ თაობებზე. შესაბამისად, ჩვენ
უამრავი პროექტის განხორციელებას ვაპირებთ. ბევრი უკვე გაკეთდა, ეს არის სკვერების რეაბილიტაცია, ეს არის არსებული პარკების განახლება რეაბილიტაცია, რომელიც დაწყებულია პროცესშია. გაგეგმილი გვაქვს საქალაქო პარკების მშენებლობა. ანუ გვინდა რომ ჩვენი ქალაქი იყოს ევროპაში ყველაზე მწვანე, იყოს ყველაზე სუფთა, იყოს ყველაზე მოწესრიგებული, იყოს ყველაზე უსაფრთხო, გამართული ინფრასტრუქტურით. მე მესმის უამრავია პრობლემები და ერთი ხელის მოსმით ამ ყველაფრის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ ხედვა, მონდომება, რომელიც ჩვენ გვაქვს, მიგვიყვანს და გაგვაკეთებინებს იმას, რაზეც ვსაუბრობთ ყოველდღიურ რეჟიმში და ვაწვით ინფორმაციას დედაქალაქის მოსახლეობას. ვაკელების ტკივილზე ვილაპარაკოთ ახლა ჭავჭავაძის გამზირზე. რა შეგიძლიათ დამაიმედებელი რომ უთხრათ ვაკელებს და მოდი აქვე რადგან გზას ეხება, გლდანსაც შევეხოთ, იქაც არის რეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, ვიცი რომ ძალიან დიდი ნაწილი უკვე შესრულებულია და როდის დასრულდება, გლდანელებსაც რო უთხრათ? ესე იგი, გლდანს რაც შეეხება, გლდანში საგზაო ინფრასტრუქტურა ორივე ქუჩაზე, ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩაზე ორივედან დასრულებულია, ანუ ცენტრალურ გზებზე ავტომობილებით გადაადგილება, ავტობუსებით გადაადგილება. ყოველგვარი პრობლემების გარეშე არის შესაძლებელი, ჩვეულებრივად ბოლო ფენებში არის დასრულებული საგზაო ინფრასტრუქტურა, დარჩენილია პატარა სამუშაოები, რომელიც თვის ბოლომდე დასრულდება, ეს არის კონკრეტულ მონაკვეთებზე ტროტუარების მოწყობა, ეს არის კუნძულების მოპირკეთება შესაბამისი ფილებით, ეს არის განათების ბოძებზე ახალი LED სანათების დამონტაჟება და ბოლოს ეს იქნება გამწონებითი სამუშაოები და დაიხაზება ორივე ქუჩა. რაც შეეხება ჭავჭავაძის გამზირს, აქაც უკვე ბოლო ეტაპი დაწყებულია და შემიძლია გითხრათ, რომ პარასკევისთვის, შაბათისთვის მთლიანად ბოლო ფენებში მთლიანად გამზირი იქნება დასრულებული. პარალელურად გრძელდება გამწონების სამუშაოები, შემდეგ იქნება იმ კუნძულების მოწყობითი სამუშაოები, რომელიც ასევე გრძელდება, თუმცა უკვე ორშაბათიდან ავტომობილები თავისუფლად შეძლებენ გადაადგილებას. ის პრობლემა, რაც აწუხებდა მოსახლეობას, ეს იყო მტვერი, ბუღი, ხმაური. წარმოიდგინეთ, რომ მთელი ღამის განმავლობაში მუშაობს ტრაქტორი, არის ხმაური, სერიოზული დისკომფორტია, მაგრამ ვაკელები კონკრეტულად გამზირზე და ირგვლივ მცხოვრები ადამიანები ამას გაგებით ეკიდებოდნენ და მინდა მათ განსაკუთრებით მადლობა გადაუხადო, იმიტომ რეალურად ყოველდღიურად დღისით და ღამით ეს ადამიანები ხედავდნენ თუ რა მოცულობის სამუშაოები კეთდებოდა. მე შემიძლია გუცხელი ვიყო და ვთქვა, ამ მასშტაბის სამუშაოები ჭავჭავაძის გამზირზე, რაც კი ეს ქუჩა არსებობს, არასდროს არ გაკეთებულა. სახეშეცვლილი გამზირი გვექნება, თავისი ახალი საავტობუსო ზოლებით, ველობილიკებით. ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ მთავრობის დომაზე, მიმართულია იმისკენ, რომ მთავარი პრიორიტეტი ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მთავარი პრიორიტეტი არის ფეხით მოსიარულეები და ველობილიკები. ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება შეიზღუდოს კერძო ავტომობილით გადაადგილება და მეტი ადამიანი მგზავრობდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მაშინ როცა ჩვენ მთლიანად დაწყებული გვაქვს ახალი ავტობუსების შემოყვანა და გვეყოლება ყველაზე სუფთა, ეკოლოგიურად მოწესრიგებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ველობილიკებზე საუბრობთ და მორიგი ინიციატივაზე მინდა გითხოთ, მე ახლახან შევიძინე ველოსიპედი და აპირებთ, როგორც დღეს გავიგე, რომ ავტობუსებზე დაამონტაჟოთ სპეციალური სამაგრები და აქვე გვაინტერესებს ველობილიკები თუ დაემატება ქალაქში. რა თქმა უნდა, ველობილიკები დაემატება ყველა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების დროს. ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ, რომ აუცილებელია ქალაქში ველობილიკების არსებობა. ყველა განვითარებული ევროპული ქალაქი, სადაც არსებობდა საცობების პრობლემა, ყველამ გაატარა ზუსტად ის პოლიტიკა, ის სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელსაც დღეს ატარებს დედაქალაქის მუნიციპალიტეტი. მთავარი პრიორიტეტი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომ ავტობუსებმა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე შეძლონ ქალაქში გადაადგილება. ეს არის ფეხით მოსიარულე. ხო, გვახსოვს ახლა გამზირზე რა ხდებოდა? ადამიანებს ფეხით გადაადგილება უჭირდა, იმიტომ რომ ტროტუარები გაჭედილი იყო ავტომობილებით. ეს ვეღარ იქნება და აღარ იქნება ჩვენს ქალაქში. ფეხით მოსიარულეებისთვის იქნება შესაბამისი კომფორტული მოწყობილი ტროტუარები. რაც შეეხება ველოსიპედის ველომოყვარულებს, ხო, ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს ველოსიპედით და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ბოლო წლების განმავლობაში. აკრძალული იყო ტრანსპორტში ველოსიპედის აყვანა. რაც ხადი ახლა ვერ აიყვან, ხო, ველოსიპედს გაგიჭირდება ავტობუსში ველოსიპედით ახვიდე და როგორც განვითარებულ ქვეყნებში არის, ჩვენც იგივე სპეციალური სამაგრებია, რომელიც ავტობუსებს უყენდება. უკვე დღეს დავავალეთ ჩემს მოადგილეს, მოხდება ამ სამაგრების შეძენა და უყენდება ავტობუსს
წინ ან უკან, არ ვიცი მაგას გადაწყვეტენ სპეციალისტები და ვინც ველოსიპედით მაგალითად უკდანიდან ვაკეში უნდა თაგორიანი ქალაქია და შესაბამისად გააყენებს ამ ველოსიპედს, ჩამოკიდებს, თვითონ აბრძანდება ავტობუსში და იმგზავრებს კომფორტულად. რამდენი ველოსიპედის დამაგრება იქნება შესაძლებელი? 10-15 ველოსიპედის დამაგრება იქნება შესაძლებელი. შეგვიძლიათ გაძახსნით ველოსიპედებს. ჩვენთან ერთად მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე რა კითხვებიც არსებობდა, რაც ყო აქტუალური ამ კითხვებზე მივიღეთ თქვენ კი, გამბასები. მადლობა ირაკლი. წარმატებები უნდა გისურვოთ და განახლებულ ჭავჭავაძეზე აუცილებლად უნდა წამოვიდეთ, სხვა ვაკე უნდა ვნახოთ. კი, აუცილებლად მადლობა თქვენ, მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს და ერთი რაც შემიძლია დავუპირდე კიდევ ერთხელ თბილისელებს, რომ ისეთ მაგარ პროექტებს განვახორციელებთ, რომ ყველა იამაყებს ჩვენი ქალაქით და იმ სამუშაოებით, რომელიც იქნება ქალაქში გაკეთებული. მადლობა, წარმატებებს გისურვოთ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, ბათუმიდან გელოდებათ პირდაპირ ჩართვა, რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი, რომელიც ჩვენ თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გადავარჩინოთ, აი ამ მიმართულებით გავაგრძელოთ საუბარი. უყურებთ ღია ეთერს, დავბრუნდით გადაცემის მეორე ნაწილით და თორნიკე რიჟოძის ღია ეთერი დაიწყება ახლა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მეთაურის ბათუმიდან, სწორედ ბათუმს ვთავთ ღია ეთერში. ბატონ თორნიკე, ღამემშვიდობის და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია ჩვენი ქვეყნისთვის, აჭარისთვის და ყველა ტურისტული რეგიონისთვის. ახლა თითოეული ჩვენგანის როგორც გადაცემის წინა ნაწილში აღვნიშნე, გადასარჩენია შიდა ტურიზმი და ის იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. ორიოდე დღეა ხო, რაც გაიხსნა შიდა ტურიზმი. ჯერ ალბათ შეფასება ნაადრევია, მაგრამ მაინც ეტყობა თუ არა უკვე აჭარას ტურისტების სიმრავლე. საღამშვიდობის ბატონი ირაკლი, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, თანაწამყვანებს. ორი დღის წინ გაიხსნა ბათუმი, გაიხსნა ზოგადად შიდა ტურიზმი და უკვე შეიმჩნევა ბათუმში ხალხის სიმრავლე, ტურისტების მიმართულებითაც განსაკუთრებით შიდა ტურიზმი იქნება რა თქმა უნდა აქტუალური შემდეგ პერიოდში და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტურისტულმა სექტორმა, ტურისტულმა ობიექტებმა შეძლეს, რომ უკვე მოეხდინათ გარკვეულწილად ადაპტირება იმ ახალ გამოწვევასთან, რომელიც ითვალისწინებს ერთის მხრივ ეკონომიკის, კერძოდ ტურიზმის აღდგენას, გახსნას და ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დაგვაუწყდეს სიფრთხილის ის სტანდარტი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ როგორც ეკონომიკური ცხოვრება, ასევე ტურისტული ტრაფიკები დაუბრუნოთ ნორმალურ ვითარებას, თუმცა ამის პარალელურად ეფექტურად გავაგრძელოთ ინფექციის მართვა და წელს რა თქმა უნდა სეზონი იქნება ექსტრაორდინალური, შეიძლება ითქვას, ვინაიდან სწორედ ამ ახალი გამოწვევის ჭრილში ყველას, როგორც ტურისტებს, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, მათივე უსაფრთხოებიდან, ჯანმრთელობიდან გამომდინარე და ამავე დროს ტურისტულ ობიექტებს მართებთ მაქსიმალური ადაპტირება, მაქსიმალური შეგუება იმ ახალ გამოწვევებთან, რომელიც ჩვენ გვაქვს. თქვენ შეგიძლიათ უკვე თქვათ ბატონო თორნიკე, რომ მზად არის რეგიონი ტურისტების უფრო დიდი ნაკადის მისაღებად, ვიდრე ახლა თუ ისევ შემოწმება მზადების პროცესი მიდის. ამას იმიტომ გეკითხებით, რომ აი ბოლო ინფორმაცია მაგალითად, რაც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა გამოაქვეყნა, იყო ის, რომ 393 სასტუმროდან 31-ს აქვს გავლილი უსაფრთხოების შემოწმება. ეს რა თქმა უნდა ერთი მაგალითია, მხოლოდ რაც სასტუმროებს ეხება და მე ვფიქრობ, ეს ცოტა ალბათ თქვენს დამეთანხმებით ამაში. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, როგორი მდგომარეობა ამ ეტაპზე? სწორი კითხვაა, თუმცა ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ რა თქმა უნდა ეს პირველი ნაკადები სრულად ვერ დატვირთავს იმ ყველა ობიექტს, რომელიც აჭარაში ფუნქციონირებს. ეს რიცხვი უკვე გაიზარდა და შესაბამისად დაახლოებით 40-ზე მეტი სასტუმრო ტურისტული ობიექტი უკვე მზად არის, რომ მიიღოს ტურისტები, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იმ უსაფრთხოების სტანდარტის დაკმაყოფილება რა თქმა უნდა სავალდებულოა ყველასთვის, ვინაიდან ჩვენთვის ნომერ პირველი ამოცანა ამ ეტაპზე არის სწორედ სტუმრების, ვიზიტორების უსაფრთხოება და შესაბამისად ეს უსაფრთხოება გულისხმობს, რომ ყველა ის სტანდარტი უნდა იყოს დანერგილი, რომ ჩვენმა სტუმრებმა მაქსიმალურად უსაფრთხოდ იგრძნონ თავი, ამიტომ ეს ყოველდღიურ რეჟიმში პარალელურად გრძელდება შემოწმებები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ტურისტული ნაკადების ზრდასთან ერთად ყველა ობიექტი მათ შორის შეძლებს დააკმაყოფილოს ეს სტანდარტები. თუმცა
დღეს არსებული მონაცემებით ჯავშნები რა თქმა უნდა მოიმატა, თუმცა თუნდაც იგივე ყველა ეს ობიექტი არ არის სრულად დატვირთული, ამიტომ რა თქმა უნდა აჭარა ელის რომ უფრო მეტი შიდა ტურისტი და ჩვენი ქვეყნის მოქალაქე გვესტუმრება და ამის პარალელურად შემდეგ დღეებშიც უკვე ესე ვთქვათ შემოწმებული და სტანდარტების თანხმდროში ყოფი სასტუმროების და ტურისტული ობიექტების რაოდენობა გაიზრდება დინამიურად. ბატონ თორნიკე, ტურისტული სეზონის გახსნა ნიშნავს იმას, რომ იმავდროულად თავშეყრის ადგილებზე, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებზე გაიზრდება ადამიანების რაოდენობა. როგორ აპირებთ გაცემული რეკომენდაციების კონტროლს იმისათვის, რომ რეგიონმა შეინარჩუნოს უსაფრთხო ზონის სტატუსი? უწყებათა შორისი საბჭოს გადაწყვეტილებით, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ჩვენ უკვე რიგ სექტორებთან მიმართებაში, იგივე შრომის ინსპექციის ჩართულობით, მუნიციპალური სამსახურების და ზედამხედველობის სამსახურების ჩართულობით უკვე არაერთი სექტორი გარკვეულწილად გავატარეთ ამ შემოწმების ფილტრებს, რაც შეეხება ტურიზმის ნაწილს, იგივე ესე ვთქვათ შემადგენლობით გრძელდება ამ ობიექტების შემოწმება თავშეყრის ადგილებში, რა თქმა უნდა, იქნებიან შესაბამისი უფლებამოსილი პირები, რომლებიც ადგილზე გააკონტროლებენ არსებულ ვითარებას, მათ შორის სამართალდამცავების ჩართულობით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ პროტოკოლების, ამ დანაწესების დაცვა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მნიშვნელოვანია ისევ სტუმრების, მათი უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე და თუნდაც ზოგადად ცოტა გლობალურადაც შევხედოთ საკითხს, მათ შორის ის ეფექტური მართვა, რომელიც გვაქვს ჩვენ ამ COVID ინფექციასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, დამსახურებაა შეგნებული მაღალი პასუხისმგებლობის მქონე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების და დარწმუნებული ვარ, იმავე პასუხისმგებლობით გააგრძელებენ ისინი, მათ შორის დასვენებასაც და აჭარაში მოახდენენ ამ დანაწესების ზედმიწევნით კარგად დაცვას. ასევე ჩვენ არ გამოურიცხავთ, რომ დამატებით მოხალისეობრივ საფუძვლებზე ახალგაზრდებიც იქნებიან ჩართულები, რომლებიც შესაბამის მიმართულებებს მისცემენ ჩამოსულ ტურისტებს, რომ მოხდეს ამ წესების მაქსიმალური დაცვა და გათვალისწინება. ბატონ თორნიკე, აჭარა არის რეგიონი, სადაც ეკონომიკური აქტივობის მნიშვნელოვანი წილი მოდის ტურიზმზე. რა მოლოდინები გაქვთ, რა გათვლები არსებობს? გასაგებია ვითარების გათვალისწინებით ძალიან ოპტიმისტური ვერ იქნება, მაგრამ შიდა ტურიზმზე დაყრდნობით რასელით? როგორი სეზონი გვექნება? რა თქმა უნდა, წელს სეზონი ვერ იქნება ის, რაც წარმოგვედგინა, რისი მოლოდინიც ქონდა გასაგები ობიექტური მიზეზების გამო, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მეც მათ შორის ტურიზმის დეპარტამენტის გუნდიც ოპტიმისტურად არის განწყობილი და თუ თქვათ გასულ წელს ჩვენ ქონდა ორნიშნა ზრდა, მათ შორის შიდა ტურიზმის მიმართულებითაც წელს უკვე ვეცდებით, რომ ეს რიცხვი როგორმე შევინარჩუნოთ და ამავე დროს ის ყველა მიმდინარე დაგეგმილი აქტივობები ხელს შეუწყობს, რომ პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმის კუთხით დინამიკა იყოს პოზიტიური და ამავე დროს უკვე როცა ამის საშუალებას მოგცემს იგივე ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან მიღწეული შეთანხმებები და ზოგადად ეპიდემიოლოგიური ვითარება, რა თქმა უნდა, უკვე გეგმავთ, რომ საერთაშორისო მოგზაურობისთვისაც გაიხსნება როგორც ჩვენი ქვეყანა, ასევე განსაკუთრებით აჭარის რეგიონი. თუმცა ეხლა პროგნოზების გაკეთება და განსაკუთრებით არსებულ ვითარებაში, როცა ეპიდემია ჯერ კიდევ არის აქტუალური, ჯერ კიდევ ვირუსი ბოლომდე არ დამარცხებულა, რა თქმა უნდა, ზოგადად პროგნოზების კეთებაც უმადური საქმეა, ამიტომ თავარი არის, რომ ჩვენ მშვიდად წესების დაცვით, მაქსიმალური პასუხისმგებლობით მოქალაქეებთან, ტურისტებთან ერთად გავაგრძელოთ ერთის მხრივ მიმდინარე აქტივობები და ამავე დროს მაქსიმალურად დავიცვათ წესები და დარწმუნებული ვარ, რომ ჯამში სეზონი შედგება და რა თქმა უნდა, ეს იქნება საფუძველი, რომ შემდეგი წლები იყოს კიდევ უფრო პოზიტიური და ნელ-ნელა დაუბრუნდეთ უკვე იმ მზარ დინამიკას, რომელიც ჰქონდა როგორც შიდა მოგზაურების კუთხით, ასევე განსაკუთრებით საერთაშორისო ვიზიტორების თვალსაზრისით. ვიცით, რომ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ბიუჯეტიდან 9 მილიონი ლარიდან 7 მილიონი გადაირიცხა COVID-19-თან ბრძოლის ფონდში. საინტერესოა, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ განუმარტოთ მაყურებელს? დიახ, საგანგებო ბიუჯეტის ნაწილში პირველი გამოწვევა, რა თქმა უნდა, იყო, ესე ვთქვათ, ვირუსის
პრევენცია და მინდა გითხრათ, რომ ამ კონკრეტული საბიუჯეტო გადაწყვეტით, ესე ვთქვათ, ორი მთავარი მიზანი გამოიკვეთა. პირველი, რა თქმა უნდა, იყო ვირუსის პრევენცია, შეჩერება და ამას სჭირდებოდა შესაბამისი საკარანტინო სივრცეები, სადაც ჩვენს ქვეყანაში დაბრუნებული თანამემამულეები გაივლიდნენ ინკუბაციის პერიოდს და შემდეგ უკვე შიდა ტრანსმისია იქნებოდა მაქსიმალურად მინიმუმამდე დაყვანილი. ამიტომ ეს პირველი მიზანი იყო, რა თქმა უნდა, უმთავრესი, თუმცა ამავე დროს არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო, რომ ტურისტული სექტორისთვის რაღაც პირველი დახმარების მაშველი რგოლი მიგვეწოდებინა და ტურიზმს არ მოაკლდება ეს ბიუჯეტი, საინტერესოა, ტურიზმის ბიუჯეტი ხო არ შემცირდება, ასე ვთქვათ, ამ თანხის მოკლევით, ეს არის საინტერესო. აქ იყო მარტივი ლოგიკა. ლოგიკა იყო, რომ ის კონკრეტული თანხები, რომელიც ჩვეულებრივ ნორმალურ ვითარებაში გვარდება, ხმარდება, თუნდაც საერთაშორისო მარკეტინგულ აქტივობებს, ესე ვთქვათ, ტურისტული ნაკადების ზრდას, ეს კონკრეტული თანხები ჩაბრუნდა ისევ ტურიზმის სექტორში და როგორც უკვე გითხარით, პირველი მიზანი იყო, რა თქმა უნდა, ვირუსის ინფექცია, ვირუსის პრევენცია, მისი შეჩერება და ამავე დროს მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი მიზანიც მიიღწა, ვინაიდან ყველამ სასტუმრომ შეძლო შეენარჩუნებინა პერსონალი, ყველამ შეძლო, რომ არც ერთი ადამიანი არ გაეშვათ სახლში და რა თქმა უნდა, მათ შეძლეს, რომ ძალიან მალე უკვე დაენერგათ მათ შორის ის სტანდარტები, რომელიც ეხლა ყველაზე მეტად აქტუალურია, ვინაიდან ყველას უწევს უსაფრთხოების სტანდარტების დაკმაყოფილება, რომ მათ შეძლონ შიდა მოგზაურების მიღება და მასპინძლობა. ბატონო თორნიკე, ვისაუბროთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, სამუშაოებზე, რომელიც მიმდინარეობს რეგიონში. აქამდე არსებული შეზღუდვების გამო როგორ შეიცვალა ვადები და ხომ არ შეექმნება რომელიმე პრობლემა? გარკვეული ჩამორჩენები ჰქონდა ინფრასტრუქტურულ პროექტებში, მათ შორის იყო ტურისტული ინფრასტრუქტურაც, თუმცა მინდა ვთქვა, რომ კონტრაქტორებთან ერთად პრაქტიკულად ყველა ეს ჩამორჩენა აღმოფხვრილია და ჩვენი ვარაუდით, მაღალი ალბათობით, ყველა ეს პროექტი დასრულდება დათქმულ დროში, განსაკუთრებით დიდი მასშტაბის მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შიდა, ვთქვათ, მოგზაურებისთვის ბათუმის ბულვარი და მინდა ვთქვა, რომ იქ არსებული ინფრასტრუქტურა აბსოლუტურ მზადყოფნაშია, რომ უმასპინძლოს თუნდაც გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს. ამავე დროს კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ წელს მთავარი პრიორიტეტი აქტიურ პასიურ დასვენებასთან ერთად, რა თქმა უნდა, იქნება ჯანდაცვის რეკომენდაციების ზედმიწევნით კარგად დაცვა. ბატონო თორნიკე, ერთ კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტზე მინდა გკითხოთ, ხულო-ზარზმის გზა. როდის დასრულდება ეს პროექტი? ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, აჭარა სამცხე-ჯავახეთთან ძალიან მოკლე გზით დააკავშირებს. როდის დასრულდება და რა გავლენა ექნება ამ პროექტს, ამ ინფრასტრუქტურულ პროექტს ტურისტულ პოტენციალზე? ხულო-ზარზმის გზა არის ერთ-ერთი ის პროექტი, რომელიც სამწუხაროდ წლების განმავლობაში რიგი მიზეზების გამო ჩვენ გაგვიჭირდა მისი დაწყება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ უკვე კონტრაქტორმა დაიწყო მობილიზაცია, ძალიან მალე ჩვენ უკვე გადავალთ აქტიურ სამშენებლო ფაზაზე და დათქმულ ვადებში მოხდება მისი დასრულება, ასევე რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენ შევინარჩუნეთ საერთაშორისო დაფინანსება საქართველოს ინფრასტრუქტურის სამინისტრომ, ამიტომ სრულად შეკრულია, ესე ვთქვათ, პროექტის დაფინანსებისთვის საჭირო რესურსი. ამ გზას ექნება, რა თქმა უნდა, მაღალმთიანი აჭარისთვის, ესე ვთქვათ, ისტორიული გარღვევის მნიშვნელობა, ვინაიდან სხვა მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად ის შეძლებს, რომ როგორც ეკოტურიზმის, ასევე ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების კუთხით ითამაშოს ძალიან კრიტიკული როლი და დარწმუნებული ვარ ეკონომიკური აქტივობის კუთხით პირველ რიგში მაღალმთიან აჭარაში კიდევ უფრო მეტი სარგებელი შეიქმნება ადგილობრივებისთვის. რა არის ეს დათქმული დრო შეიძლება გითხრათ? ასე თვალისწინებს პროექტი, როდის დასრულდება? ითვალისწინებს მომავალ წელს პირველი მონაკვეთის დასრულებას და ამის პარალელურად, როგორც აღვნიშნეთ, საერთაშორისო ტენდერი დასრულდება მალე და დაახლოებით 2-3 წლის განმავლობაში სრულად დასრულდება როგორც ზარზმის მიმართულება, ასევე ხულო-გოდერძის მიმართულება და ჯამში ეს სამცხე-ჯავახეთს და აჭარას შეკრავს
ერთ, ესე ვთქვათ, თუნდაც ტურისტულ ეკონომიკურ რეგიონად და კიდევ უფრო მეტი განვითარების შესაძლებლობას მისცემს მაღალმთიან აჭარას, ასევე განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო კურორტ გოდერძის განვითარებასთან მიმართებაში ამ გზის მნიშვნელობა და ის მიმდინარე პროექტები, ის საინვესტიციო დინამიკა, რომელიც არის ერთმნიშვნელოვნად დადებითი, კიდევ უფრო მეტ სარგებელს მოუტანს პირველ რიგში ადგილობრივებს და რა თქმა უნდა ინვესტორებისთვისაც ეს იქნება ძალიან დიდი მხარდაჭერა. ბატონ თორნიკე, გადაცემის ბოლოს საოცრებად უნდა შევეხო პოლიტიკურ პროცესს აჭარის რეგიონში და მოდ დავიწყოთ ჯერ არჩევნებით, ხო? გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ ქართული ოცნების გენერალურ მდივანთან წინასაარჩევნო ვითარებაზე, ოპოზიციის მხრიდან არსებულ დამოკიდებულებას და ასე შემდეგ. პირველ რიგში მაინტერესებს, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საპარლამენტო არჩევნების პარალელურად უმაღლესი საბჭოს არჩევნები ტარდება, ხო, აჭარაში. რამდენად მზად არის უკვე რეგიონი და როგორი ვითარებაა ხო ამ მიმართულებით? არჩევნებისთვის მზადება, რა თქმა უნდა, უფრო აქტიურ ფაზაში შევა, შემდეგ კვირეებში შედის და ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც აქტიური განხილვის ეტაპზეა, ბათუმშიც გაიმართა საჯარო საყოველთაო განხილვა და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები განხორციელდება. ამის პარალელურად აჭარაში უმაღლეს წარმომადგენლობითი ორგანოს, ესე ვთქვათ, საარჩევნო სისტემის ნაწილშიც ჩვენ გვექნება შესაბამისი კონსტიტუციური ცვლილებები და ბუნებრივია ეს საბოლოო ჯამში გაყვება იმ კონსტიტუციურ და სამართლებრივ ლოგიკას საარჩევნო სისტემის ნაწილში, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ იყოს ყველა დონეზე, როგორც ეროვნულ დონეზე, ასევე რა თქმა უნდა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში და შემდეგ უკვე მოხდება, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო აქტიურად, როგორც ციების, ასევე იგივე მაჟორიტარობის კანდიდატების შერჩევა და წარდგენა მათი საზოგადოებისთვის. ბატონ თორნიკე, ოპონენტების მხრიდან თქვენ ხართ მარერთხელ გამختარხართ თავდასხმის ობიექტი, მოგშვენია ბრალდებები და ასევე სხდომებზე იყო გვახსოვს ხმაურიანი სხდომები. მაგალითად, ერთ-ერთი ბოლო, როდესაც წლიური ანგარიშით წარსდექით თქვენ, ქრონიკის მაყურებელმა პირდაპირ ეთერში იხილა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და კონკრეტული ადამიანები, რომელმაც გამოიწვიეს ხმაური და ლამის სხდომა ჩაიშალა. დღეს ასევე ჩვენ მოვისმენთ ბრალდება თქვენი ოჯახის წევრთან დაკავშირებით, რომ თითქოს ის ჩართულია რაღაც კონკრეტულ საქმეებში და ადამიანებზე ახდენს ზეწოლას. აი ამ მიმართულებით რა შეგიძლიათ ახლა თქვენ გითხრათ, როგორ უპასუხებთ თქვენს ოპონენტებს, რა არგუმენტებით დაუპირისპირდებით მათ? ირაკლი, რა თქმა უნდა, საარჩევნო, ესე ვთქვათ, აქტივობა როგორც კი კიდევ უფრო აქტიური და დინამიური ხდება, რა თქმა უნდა, ოპონენტების თავდასხმა, ლანძღვა გინება კიდევ უფრო მოიმატებს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აბსოლუტურად მშვიდად ვუყურებთ ამ ყველაფერს, მათ შორის იმასაც, რომ თუნდაც ბოლო ანგარიშის წარდგენის დროს, აი პირდაპირ იყო მცდელობა, გარკვეულწილად მომხდარიყო ამ ანგარიშის წარდგენის ჩაშლა, ასევე არ მომხდარიყო, თქვათ, იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც დაგროვდა საზოგადოებაში, რომელიც დაგროვდა თუნდაც აჭარის უმაღლეს საბჭოში, მაგრამ ჩვენ შევძელით, რომ ჩვენი ვალდებულება შეგვესრულებინა და მომავალში ესე გავაგრძელებთ. რაც შეეხება თავდასხმებს და განსაკუთრებით მინდა როცა იგივე ოჯახის წევრებზე ძალიან აფასიანი პოპულიზმი, ჭორაობა მიდის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები შესაბამის დასკვნებს გააკეთებენ და შესაბამისი გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული, ამიტომ ჩვენ მშვიდად ვაწარმოებთ, როცა დაიწყება საარჩევნო კამპანია და ასევე ძალიან მშვიდად თავისუფალ გარემოში ჩავატარებთ დემოკრატიულ არჩევნებს და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები გადაწყვეტენ, ვინ იმსახურებს დობას და შესაბამისად დადგება ის შედეგიც, რომელიც ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ბატონ თორნიკე, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, გისურვებთ წარმატებებს და რაც მთავარია, ბევრ ტურისტს და სტუმარს რეგიონში. თორნიკე რიჟვაძე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის დიდი მადლობა წარმატებები. მეთაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და გადაცემის ბოლოს რაცულად ჩვენ შევაჯამებთ ინტერაქტივს უსაფრთხოების სამსახურს, რომ არ აღეკვეთა სავარაუდო მკვლელობა, გამოიყენებდა თუ არა მას ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციისთვის 96% ამბობს დიახ, 4% ამბობს არა. აი ასეთი იყო დღევანდელი დღე, 12 ივნისი.
საკმაოდ ნაყოფიერი ეთერი გამოვიდა, ვფიქრობ, როგორც პირველი ბლოკი, ასევე მეორე ბლოკიც, ხო? დავმშვიდობოთ, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და წარმატებულ ფანდელ დღეს ნახვამდის.